მოწყალება თავად და კეთილი საქმის ქმნა ჩემი მოგრძალებული აზრით უდიდესი მადლია ადამიანისათვის და თუ მან ერთხელ მაინც იგება ეს ზეციური მადლი, შემდეგ იმას აღარ უნდა არავის წაქეზება, ის თავად მიყვება ამ გზას და გააკეთებს. თავარია ის პირველი დაბიჯი გადადგას ოღონდ გულის და გონების კარნახით და არა ვიღაცის წაქეზებით და არა დავალებით. ესე იგი, მისი გულის კარნახით უნდა კეთდებოდეს, უანგაროდ უნდა კეთდებოდეს ეს იკეთე და აი ეს მადლი მაშინ შემოვა ისეთი განუზომელი ძალით, რომ მერე ის ამ საქმის კეთებას აღარ შეეშვება. ამიტომ უნდა გადადგას პირველი დაბიჯი, სადოს გააკეთოს და დაინახოს, რამდენ გზის მეტად მიეზღება ის გაღებული მადლი მას. ძალიან ხშირად ვიმართლებთ თავს იმით, რომ არ გვაქვს საშუალება, მაგრამ სახარებაში წერია, რომ არ შეიძლება მარტო ფინანსებით განისაზღვროს. ნამდვილად ვფიქრობ, ღმერთი არ გვითვლის თეთრებს და ლარებს, მაგრამ ერთი კეთილი სიტყვა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც დათრგუნულია, პატიმრების მონახულება, იგივე თუ ვინმე ახლობელია და ჭირში მიატოვებ, ვფიქრობ, უფრო დიდი დანაშაულია თუ ვიდრე ის, რომ ვიღაცას ფინანსურად უბრალოდ ვერ დაეხმარო. ანუ იგივე სიტყვიერი ნუგეში, გვერდში დგომა, მე ლოცვაში მოხსენიება, ანუ ამით შენ ხვდები თუ როგორი ახლობელია ის ადამიანი შენთვის და ძალიან მტკივა გული, იმიტომ რომ ის რასაც ვეძახით ადამიანობას, იგივე ის რომ ჭირში არ უნდა მიატოვო ადამიანი, უნდა ანუგეშვა, არ უნდა მიატოვო მაშინ, როცა ყველაზე მეტად ჭირდები, ხო? ახლა იშვიათობა და ხშირად მესმის, რომ იშვიათი ადამიანი, ასეთები აღარ არიან. ადრე ეს ასე არ იყო და სულ მიკვირს ადამიანი უნდა შეასრულოთ ის მისია, რაც აკისრია. შეიძლება რაღაცა ვერ შეძლო იმ მომენტში და ელემენტარულად სიზარმაც ემძლიოს, მაგრამ შენ გაკისრია უდესი მისია ადამიანობის და უნდა ზიდო ის ტვირთი. მოწყალება მრავალფეროვანი არის და მრავალი სახით შეიძლება გაიცეს და შესრულდეს და იდგეს ნაბიჯი, მაგრამ ბავშვებისთვის ყველაზე უფრო მთავარი არის მათი მოქმედებით. მათ ახლა შეიძლება თქვათ მატერიალურად არ შეეძლოთ ვინმეს დახმარება, იმიტომ თვითონ არ არიან რაღაც შემოქმედების წყაროები, მაგრამ შეუძლიათ რომ მათი მოქმედებით ადამიანებს დაეხმარონ. აი ესე როგორც თქვათ არის ძალიან ბევრი შემთხვევა დღევანდელ დღეს უკვე ფაქტიურად დაიკარგა ეს ასაკიანი ადამიანების დახმარება. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც თქვათ ადამიანს უჭირს თუნდაც უმცირედი მოქმედება, რომ ავიღოთ თქვათ გადასასვლელზე გადასვლა, ან თქვათ ტრანსპორტში გარკვეული ადგილის დათმობა და ესეთ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ ადამიანმა ეს ამ სახით გააკეთოს მოწყალება. შეუძლია რომ დაეხმაროს ასაკიან ადამიანებს, შეიძლება საერთოდ უცნობი იყოს ადამიანი, მისთვის მეზობელი იყოს, თქვათ, ან ქუჩაში საერთოდ უცნობ ადამიანს დაეხმაროს, რამდენად შეუძლება. ან მეზობელს თუ არ შეუძლია თქვათ რაღაც გარკვეულწილად მოიტანოს საკვები პროდუქტი, ან პური, ან რამე ასეთი, რაც მის არსებობას ესაჭიროება, დაეხმაროს ასეთ რამეში და გაეგზავნოს ის მას და მოუტანოს ამ პური, ან თქვათ კიდე რაც მას სჭირდება. აი ესეთი სახით შეიძლება რომ გამოხატოს მან მოწყალება. შეუძლია რომ თქვათ თავის ახლობლებთან, მეგობრებთან რამდენადაც შეუძლია თუ ვინმეს უჭირს თქვათ სწავლაში და მას უფრო მეტი ნიჭი აქვს, შეუძლია მას დაეხმაროს და რაღაცნაირად გვერდში დაუდგეს მას, რომ უფრო მისმა მეგობარმაც უფრო მეტი შეძლოს და უფრო მეტი ისწავლოს, რათა ცხოვრებაში მე ერთად უნდა გაიტანონ მათ ეს ცხოვრება და აუცილებელია რომ მე გვარძე მას ყავდეს განათლებული ადამიანი და მცოდნე ადამიანი და არ მოუხდეს მე თვითონ მარტო წვალება იმისა თუ იფიქროს 1000 ადამიანის პრობლემაზე. ასე რომ ყველანაირად უნდა მოხდეს დახმარება. აი პატარებს შეუძლიათ ასეთი სახით გამოხატონ მოწყალება და ასეთი სახით იმოქმედონ.